საგამოძიებო კომისიაში უმრავლესობით უნდა ყოფილიყო წარმოდგენილი საპარლამენტო უმცირესობა და რომ საგამოძიებო კომისიის თავმჯდომარე უნდა ყოფილიყო უმცირესობის წარმომადგენელი. Მე ბუნებრივია, ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ფაქტობრივად კენჭისპირით გზით დადასტურდა, რომ ქართული უმცირესობის წარმომადგენლები რეალურად არაპირებენ არცერთი იმ ნაბიჯის გადადგმას, რაც მათ საარჩევნო პროგრამაში იყო დაფიქსირებული. ამიტომ ძალიან სამწუხაროა, რომ ესეთ რეალობას ამბობთ. Comitetul მიიჩნია, რომ ამ დაგვარი ცვლილება, რაც გათვალისწინებულია ქართული უცხოების საარჩევნო პროგრამიდან, შესაძლებელია გაკეთდეს მხოლოდ მაშინ, როდესაც იქნება, როდესაც კონსტიტუცია იქნება შესაბამისობაში მოყვანილი ხელისუფლების განაწილების პრინციპთან, ხელისუფლების განშტოებათა შორის ურთიერთკონტროლისა და გაწონასწორების კვედითი მექანიზმების შემოღებას. Ანუ ამის პარალელურად ესეც ერთ-ერთი მექანიზმია კონტროლის. Მაგრამ იმის გამო დღეს სახელმწიფოს მეთაური და ძალიან ფართო კონსტიტუციური უფლებები აღჭურვილი პრეზიდენტი. Იმავდროულად არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე, რომელიც პარლამენტში წარმოადგენს უმცირესობას. Ამ უმცირესობის უფლებების ასეთნაირად გაზრდა კიდევ უფრო გაზრდის დისბალანსს და შექმნის უფრო მეტ პოლიტიკურ რისკს, ვიდრე ეს დღეს არის.